თბილისის 2015 წლის ბიუჯეტი გამოირჩევა სწორედ რომ იმით, რომ იგი არ არის სოციალურად ორიენტირებული ისე, როგორც ამას პირდებოდა დავით ნარმანია თავის არჩევნო კამპანიის დროს თბილისის მოსახლეობას. იგი არის ტყუილების ბიუჯეტი. Man მოატყუა მოსახლეობა, როდესაც თქვა, რომ 250.000 ხეს დარგავდა მომავალ წელს, მაშინ როდესაც ჩადებულია ბიუჯეტში მხოლოდ 26.091 ხის დარგვა. Ასევე სოციალურ პრობლემებთან დაკავშირებით, მაგალითად გაუმჯობესების მაგივრად მოეხსნათ ადამიანებს 50%-იანი წყლის გადასახადის შემცირება სოციალურად დაუცველებს. Ardevs mis biudjetchi studentebis satvis stavlis gadasakhadis ai nakhvaras mos sakhmtsipo ukhti da imis 50% iqo chveni da meria unazghaurebda am stavlis gadasakhats chven vitsito zalyan bevri studentia status shecherebuli da uchirtmat am safasulis gadakhta ai es mokhli tsamoghebulia aseve versad ver nakhet mis mer dapirebuli meri stipendia მინდა ვთქვა, რომ სოციალურ დახმარებებთან დაკავშირებით ის ვაუჩერი, რომელიც თითქოს დაპირებული არის და ასევე რომელიც მრავალშვილიანი ოჯახებისთვის, სოციალურ დაუცველებისთვის არის მესამე და მეოთხე შვილზე, არის ძალიან მცირე და მინდა გითხრათ, რომ ეს რაოდენობა ადამიანების არის ძალიან მცირე და აქედან გამომდინარე იგი არის პასახული ბიუჯეტში, მაგრამ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ საპიარო თემები. Biz დაპირებებთან დაკავშირებით ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა რაიონს პირდებოდა დავით ნარმანია სპორტული ობიექტების მშენებლობას. Არც ერთი სპორტული ობიექტი ცალკე აი რაიონებისთვის არ არის ჩადებული. Ასევე არ არის ჩადებული მის მიერ შეპირებული მოსწავლეთა წრეების პაკეტები, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ ბავშვები მშობლებს სურთ, რომ ატარონ და ბავშვებს გააჩნიათ სურვილი სხვადასხვა წრეებზე, მაგრამ ეს წრეები არის ფასიანი და ოცლარიანი პაკეტი იყო ასეთი დაპირება, რომ ექნებოდა თვითონ ბავშვი თვითონ აირჩევდა მე რა წრეზე ივლიდა. Ესეც არ გახლავთ. Არის ისეთი მუხლები შემცირებული, რომელიც იწევს გარკვეულ გაგვირობას, მაგალითად სახელოვნებო დაწესებულებებისთვის და კულტურული დაწესებულებებისთვის იყო ესეთი ხარჯები ჩადებული, რომელიც მათ მატერიალურ-ტექნიკური ბაზის მოწესრიგებაში ეხმარებოდა. ახლა ეს მუხლი არ არის. სამაგეროდ არის საქონელი და მომსახურება გაზრდილი მთლიანად მერიისათვის 25 მილიონით და ეს არის აბსოლუტურად ბნელი მოხლი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მერიის მაღალჩინოსნების კომფორტს მათ მივლინებებსა და მათ წარმომადგენლობით ხარჯებს, ანუ სუფრებსა და ესე ვთქვათ დროსტარებას ემსახურება, რაზედაც ნამდვილად ჩვენ ასეთი თანხებით მატება არ ქონია და ეს არის ნამდვილად სირცხვილი. აქედან შეიძლება მხოლოდ იმის დასკვნის გაკეთება, ისეთი დასკვნის გაკეთება, რომ ეს ხელისუფლება რა დაპირებებითაც მოვიდა, არამც თუ იმას არ ასრულებს, არამედ ატყუებს კიდეც ხალხს, რომ თითქოს რაღაცას ასრულებს და სინამდვილეში ხდება ჩანაცვლება სულიად სხვა თემებით და საკუთარი ჯიბეებისათვის ზრუნვა და საკუთარი კეთილდღეობისთვის ზრუნვა. ამაზე მეტყოლებს ისიც, რომ მათ ბიუჯეტში ჩადეს ის ინფრასტრუქტურის პროექტებში ისეთი ქუჩების გაკეთება, რომელიც უკვე გაკეთებულია და არა მარტო ჩვენ დროს, როგორც ნარმანია ბრძანა ნაცნობმა მოძრაობამ, ალბათ ცუდად გააკეთა თავიდან გასაკეთებელიაო, არამედ მათ შორის ისეთი ქუჩები, რომელიც 2013 წელს გაკეთდა მათივე, ესე იგი, პერიოდში. ასე რომ აქედან გამომდინარე, ეს ტყუილები გახდა მათი სავიზიტო ბარათი და თუ ასე ტყუილებს გააგრძელებს თბილისის მერიის ხელმძღვანელობა და მთავრობა, მე მაქვს ეჭვი, რომ თავისივე ხელისუფლების პირობებში, იმ გაუმჭვირვალე ტენდერების პირობებში, რომელსაც ისინი ატარებენ, ჩაშლილი ტენდერებისა და გაუმჭვირვალე შესყიდვების პირობებში, მე ვფიქრობ, რომ სამართალდამცავი ორგანოები ძალიან მალე დაინტერესდებიან მათი საქმიანობით.